წინააღმდეგ ვიდეოში ვისაუბრე ერთი ორი სიტყვით შევეხეთ წილადებს, ზოგადად რა არის წილადი, თუმცა ასე ძალიან ზედაპირულად და ისე აინც არა მათემატიკურ ენაზე და ვისაუბრეთ ტოლმნიშვნელიან წილადებზე, შეკრება, გამოკლება, ყველა მათემატიკური ოპერაცია, ხო, 4-ვე. ამ ვიდეოში იგივე ოპერაციებზე ვისაუბრებთ, ოღონდ არა ტოლმნიშვნელიანი წილადების შემთხვევაში. ანუ და ნახეთ მოდი არ მინდა შესავალი, პირდაპირ მინდა რომ მაგალითების კეთება დავიწყო. მაგალითად 2/9-ს მინდა დავუმატოთ 1/13. ჩვენ ტოლმნიშვნელიანი წილადების შემთხვევაში ნიშნული უბრალოდ გადაგქონდა, ხო? იმიტომ რომ იყო ერთნაირი. თუმცა აქ ერთნაირი ნიშნავს ვერ ვხედავთ, ხო? 9 არის და 3. და ესე გავამზადებ ჯერ, ხო? ჩვენ და თქვენ უნდა იცოდეთ წილადის თავარი თვისების შესახებ, ხო? წილადის რიცხვს და ნიშნებს თუ ერთსა და იმავე რიცხვზე გავამრავლებთ, ან გავყოფთ, მაშინ წილადის მნიშვნელობა არ შეიცვლება. აი მაგალითად, ამაზე ესეთი მაგალითი მომყავს ხოლმე. 1/13 ხო ნიშნავს, რომ აი მაგალითად 1 ვაშლი 3 ბავშვს გავუყავით, ხო? 2 ვაშლი რო 6 ბავშვს გავუყოთ, ნუ ტოლ ვაშლებზე ვსაუბრობთ. 2 ვაშლი რო 6 ბავშვს გავუყოთ, 3 ვაშლი 9 ბავშვს და ასე შემდეგ. ყველა შემთხვევაში მათ ეს ვაშლების ზომა, რომელიც ბავშვს შეხვდა, ხო იქნება ერთი და იგივე, ხო? აი მაგალითად 100 ვაშლი რო 300 ბავშვს გავუყოთ, მაინც იგივეა რო 1/3-ს გავუყოთ, ხო? ამიტომ აი ეს ყველა წილადი არის ერთმანეთის ტოლი, ხო? და მათემატიკაში არსებობს ეს თეორემა, რომ უსასრულოდ ბევრი წილადის სახით შეიძლება ჩაიწეროს ნებისმიერი რიცხვი, ხო? აი მაგალითად რაზეც ვსაუბრობთ, ხო? 1/13, 2/6, 3/9 და ასე შემდეგ. უსასრულოდ ბევრი სახით შეგვიძლია ჩავწეროთ აი კონკრეტულად ეს რაღაც რიცხვი, ხო? 1/3, აი კალკულატორზე რო გავყოთ 1/3-ზე რასაც მივიღებთ, ეგ უკვე 10 წილადია ვთქვათ, ხო? აი ეგ რიცხვი შეიძლება ძალიან ბევრი, უпростоად უსასრულოდ ბევრი წილადის სახით ჩაიწეროს. ხო, ანუ ჩვენ შეგვიძლია თურმე რომ წილადის რიცხვი და ნიშნული ერთ და იგივე რიცხვზე გავამრავლოთ, ხო? ანუ ჩვენ შეგვიძლია 2 და 9 რაღა ნებისმიერ რაღაცაზე გავამრავლოთ და იგივე წილადი გვექნება, ანუ არაფერს ამით არ შევწვით და არ გავაფუჭებთ. და ეხლა რაზე გავამრავლოთ? ჩვენ და მოვიფიქროთ ეგეთი რა, ქვემოთ ხო გვინდა რომ ერთნაირი რიცხვები იყოს. ამიტომ მოდი მოვზევნოთ 9-ის და 3-ისთვის რა არის საერთო რიცხვი, ხო? ჩვენ ამას ვეძახით უმცირეს საერთო ჯერადს, ხო? უმცირესი საერთო ჯერადი უნდა ვიპოვოთ 9-ისთვის და 3-ისთვის, ოღონდ ეს უნდა ვისადოთ რომ ზეპირად გავაკეთოთ. ანუ მარტივად ვთქვათ, ყველაზე პატარა რიცხვი, რომელიც 9-ზეც იყოფა და 3-ზეც. ასეთი რიცხვი რა თქმა უნდა თვითონ 9. ანუ 9-ს დავწერთ ორივე წილადის ნიშნულში. და ეხლა ძალიან მარტივი მოქმედება ოპერაცია გასაკეთებელი, ეხლა რომელიც რატომღაც მაინც უჭერთ ხოლმე ზოგჯერ ბავშვებს გააზრება. ანუ ნახეთ, თუმცა აი ვიზუალურად ეხლა უფრო მარტივი ალბათ. 9-იანი გქონდა, ანუ ეს არის პირველი წილადი, ხო? აი შავი ერთნაირი წილადებია და თქვათ აი მწვანე იყოს ერთნაირი წილადი. ერთნაირი წილადები რა, ანუ პირველი ეს არის, მეორე ეს მოკლედ, ხო? აი ნახოთ ეხლა. 9-იანი გქონდა და ახლა ჩვენ ახალ წილადში, აი გადაკეთებულ წილადში, რომელსაც გადავაკეთეთ. ისევ 9 გვაქვს, ხო? ანუ არაფერი არ შევცვალეთ, მაშინ 2-იანი რატომ უნდა შევცვალოთ, ხო? 2-იანსაც არ შევცვლით. ეხლა მეორე წილადზე გადავიდეთ. მეორე წილადში 3-იანი გავხადეთ 9, ხო? ანუ ჩვენი ნებით გავაკეთეთ ეს. როგორ გავხადეთ? 3-ზე გავამრავლეთ. მაშინ მისი რიცხვიც უნდა გავამრავლდეს 3-ზე. 1 რო 3-ზე გამრავლდება, იქნება 3. ხო ლოგიკური, ანუ თუ 3 3-ჯერ გავზარდა 9 მივიღე, მაშინ 1-იც და გახდება 3, ხო? აი შეიცვალა ეხლა უკვე, თუმცა ჩვენ არაფერი არ შეგვიცვლია, ანუ ისეთი არაფერი შეგვიცვლია, რომ ეხლა გამოსახულების მნიშვნელობა იგივე არ იყოს, ხო? თუმცა რა მოხდა ეხლა? მოხდა ის, რომ ქვემოთ უკვე ორივეს აქვს 9-იანი და მათი შეკრება უკვე ვიცით, ზემოთ იქნება 5, ხო? აი კიდე ერთ მაგალითს გავაკეთებ და ნახავთ რა მარტივადაა საქმე. თქვათ 4/7-ს ვუმატებთ 3/8-ს, ხო? ნახოთ აბა.
ესე წერ ხო, ეხლა ესე დავწერ ხოლმე, თუმცა ჩვენ ერთ წილადში შეგვიძლია დავწეროთ და უფრო კარგიც არის. ეხლა 7 და 8 ერთ და იგივე არ არის, ფაქტია და ვერ გადავიდანთ ვერაფერს. ხო, მოდი მოვძებნოთ უმცირესი საერთო ჯერადი მათთვის. ანუ ყველაზე პატარა რიცხვი, რომელიც 7-ზეც იყოფა და 8-ზეც. ესეთი არის, აი ბევრს თუ მოძებნით 56-ია. ხო, 56-მდე ასეთი რიცხვი უბრალოდ არ არსებობს, ხო? მე გირჩევთ ხოლმე რომ ძებნა დაიწყოთ ესეთი პრინციპით, ანუ ჯერ თვითონ დიდი რომელიც არის, ხო, მათ შორის უფრო დიდი ეს არის გასაგებია, ხო? დიდი რომელიც არის, აი წინა შემთხვევაში უცბად დავაბრუნებ. ამიტომ შეიძლება რა უშავს. აი აქ ხო დიდი რომელი იყო 9-იანი იყო დიდი ხო და ჯერ პირველ რიგში გუნდა ნახოთ ხოლმე რომ თვითონ ეს დიდი რიცხვი ხო არ არის საერთო და აღმოჩნდა აქ რომ კი ეგ არის ნუ პატარა გამორიცხულია ხო ვერ იქნება ვერასოდეს უი წინ დაბრუნება არ შემიძლია ახრიდან დავწერა რა უშავს ხო ანუ ყოველთვის უნდა დიდი რიცხვი ნახოთ ხოლმე თვითონ ეგ ხო არ არის ხო ნუ ეს სამი მეშვიდედი და 4 მერვედი იყოს, არ აქვს მნიშვნელობა, გამოდი 7 და 8 ეწერა. 56 ხო, ორი ახალი წილადი გვექნება. ყველგან გვექნება 56-ები. რატო 56? იმიტომ რომ 56-ია ყველაზე პატარა რიცხვი, რომელიც 1-ზეც იყოფა და მეორეზეც, ხო, ანუ 7-ზეც და 8-ზეც. ეხლა ვნახოთ, მოდი ისევ აი ესე ვიზუალურად 7-იანი გავხადეთ 56. როგორ გავხადეთ? 8-ჯერ გავზარდეთ, ხო, ანუ 8-ზე გავამბრავლეთ ჩვენი ნებით. მაშინ 3, აი ცოტა გამოთქმა დამეწერა. 3-იანსაც გავზრდით 8-ჯერ და მივიღებთ რას 24-ს. ეხლა მეორე წილადზე ვისაუბროთ. 8 გავხადეთ 56, როგორ 7-ჯერ გავზარდეთ, ანუ 7-ზე გავამრავლეთ და ნუ მაშინ გასაგებია, ხო, 4-იც უნდა გამრავლდეს 7-ზე და იქნება 28. ახლა უკვე აშკარად ერთნაირი მნიშვნელები გვაქვს 56 გადავა და 28 პლუს 24 პლუს 28 არის რამდენი? 52, ხო? ეს უკვე წილადი არ არის, იმიტომ რომ ზევით ქვევით ორივეგან ლუწი რიცხვებია, ნუ მათ შევკვეთს, ხო? აი მაგალითად აშკარად ორივე 2-ზე იყოფა, ხო? აი ესე შევით ხოლმე 2-ზე გავუყოფთ ორივეს, ზემოთ დარჩება 26, ქვემოთ 28. კიდე ლუწებია ორივე, კიდე 2-ზე შეიკვეცება 13 და 14. აი 13 და 14 უკვე უკვეცია, ხო? ანუ 13 და 14-ს საერთო გამყოფი აღარ აქვთ. ერთიანის გარდა, ანუ ისინი ურთიერთმარტივი რიცხვებია და ეს წილადი უკვე არის უკვეცი. გასაგებია, რომ გამოკლების შემთხვევაში ანალოგიურად მოვიქცევით, ხო? დავწეროთ ერთი მაგალითი. 4/5-ს უნდა გამოვაკლოთ 1/7. მოდი პირდაპირ ვიზავ, ხო? ახლა უკვე საერთო მნიშვნელი იქნება. მიხდებოდით ალბათ თქვენს, შეგიძლიათ თქვენ თვითონ ცადოთ. მე სანამ გავაკეთებ იქამდე, 35 იქნება. ახლა 5 გახდა 35, როგორ გახდა 7-ზე გამრავლდა. ხო, მაშინ 4-იც 7-ზე უნდა გამრავლდეს და იქნება 28. ახლა მეორე წილადზე გადავიდეთ. 7 გახდა 35, როგორ გახდა გამრავლდა 5-ზე. ხო, 5-ჯერ გაიზარდა, მაშინ 1-იც 5-ჯერ უნდა გაიზარდოს. და იქნება 5, 5-ჯერ გაზრდა რას ნიშნავს? 5-ზე გამრავლებას. ქვემოთ 35 და ნუ ზემოთ იქნება 23. ეს უკვე უკვეცი წილადია, იმიტომ რომ 23 და 35 ურთიერთმარტივი რიცხვებია. ანუ მათ ერთის გარდა სხვა საერთო გამყოფი არ აქვთ. ასე ახლა შერეული რიცხვები. ხო, შერეული რიცხვების შემთხვევაში როგორ ვიქცევთ? აი 2/2/3-ს დავუმატოთ 4/1/7. ისევ ანუ აქაც არ არის რაღაცა განსაკუთრებული ცვლილება, ხო? ისევ ჩვენ ხო გვინდა რომ ანუ წარმოიდგინეთ რა ანუ იცოდეთ რომ 2-იანი და 4-იანი თქვენთან არაფერს არ ცვლის საერთოდ, ანუ რასაც წერანაკეთებთ ფაქტობრივად იგივეს აკეთებთ, ახლაც ეს 2-იანი, მაგალითად წეგან ხო ესე ვშვებოდით ეწინასწარ რომ ხაზებს ვამზადებდით, ხო, წილადის ხაზებს. ეხლაც იგივე უბრალოდ აი ეს ჩვენი მთელი ნაწილები გავაყოლოთ, ხო, იმიტომ რომ მათ არ ვეხებით ჩვენ, ანუ 2 იქნება ისევ, რაც არ უნდა იყოს და 4. ნუ რაღაცა გამონაკლისები არის, რაცა მოგვიწევს მთელის შეცვლა, გამოკლების შემთხვევაში მხოლოდ. და ისევ იგივე, ხო, ანუ ცალკე ანუ მარტო წილადებზე ვფიქრობთ ჩვენ, იმის თქმა მინდა, აი 2-იანს და 4-იანს არ ვეხებით და ეხლა წილადებზე ვიფიქროთ, ხო? 3 და 7. 3 და 7-ის
ამისთვის ჩვენ გვინდა რომ ვიპოვოთ საერთო ამ ნიშნელი გასაგებია. ნუ ხშირ შემთხვევაში შეიძლება პირდაპირ მათი ნამრავლის აღება მოგვიწიოს ხოლმე, ხო, თუმცა პირდაპირ მაგას ნუიზავთ. ჯერ ნახეთ აი ეს დიდი რიცხვი რომელიც არის, ხო, ამ შემთხვევაში 7 ეგ ხო არ არის, ხო? 7 არ არის, იმიტომ რომ 3-ზე არ იყოფა. და ახლა 7-ის ჯერადები, 7-ის ნამრავლები ავიღოთ, ხო? 14, 14 3-ზე არ იყოფა, არ გვაწყობს, შემდეგია 21, 21 უკვე 3-ზეც იყოფა. ესე იგი მათი უმცირეს საერთო ჯერადი 21 ყოფილა, ხო? ახლა 3, ისევ სხვა ფერი მინდა, 3 გახდა 21, როგორ გახდა 7 ჯერ გაიზარდა, მაშინ 2-იანიც უნდა გაიზარდოს 7 ჯერ და იქნება 14. ახლა დავგადავიდეთ აი ამ 7-იანს. 7-იანი გახდა 21, აი ესე ჯობია პრინციპში, ხო? გაიზარდა 3 ჯერ, მაშინ 1-იც უნდა გაიზარდოს 3 ჯერ და გახდება 3. ეს უდრის ისე წეღანაც ვკითხო, წეღან რა, ნუ წინა ვიდეოში. 2 და 4 შეიკრიბება 6, 21 გადავა და რიცხველებით შეიკრიბება 14 + 3 არის 17. აი ჩვენი საბოლოო პასუხი. დიდი ვიდეო გამოგვდის, მაგრამ სრულყოფილის ამოგიეროთ და გამოკლების შემთხვევაში იქნება რა 3.2/7-ს გამოვაკლოთ 1.1/8. ხო, აქ ერთიანი ხშირად დავწერე, მაგრამ ნუ 2/8-ით შეიყოს, კაი. ეს უდრის ისევ ხო 3 რაღაც გვექნება მინუს 1 რაღაც. 7-ის და 8-ის წეგან უკვე ვნახეთ, რომ იყო 56, საერთო მნიშვნელი, ხო? 7 გახდა 56, ანუ გაიზარდა 8 ჯერ, მაშინ 2-იანიც გაიზრდება 8 ჯერ და იქნება 16, ნუ აღარ ავაჭრელებ, ხო ძალიან. 8-იანი გახდა 56, 7 ჯერ გაიზარდა, 2-იც 7 ჯერ 14. ეს უდრის 3-ს 1 გამოვაკლდება, ხო? აი ეს 3-ს აკლდება 1, ანუ 1/მთელი აკლდება 2/მთელი 16 14 გამოვაკლდება, ქვემოთ იქნება 2 და ნუ ნიშნელი გადადის. ამის შეკვეცაც შეგვიძლია, ოღონდ ისევ ანუ მთელს არასდროს არ ვეხებით, ხო, როგორც ხედავთ, 2/მთელი 2 და 56 ორივე ლუწია, ამიტომ 2-ზე აუცილებლად გაიყოფა და იქნება 1 ზემოთ და ქვემოთ 23, ხო, 2-ზე რო შევკვეცოთ. აი ეს არის ჩვენი საბოლოო პასუხი. ამ ვიდეოსთვის საკმარისია. მინდა თქვა ის რომ გამოკლების შემთხვევაში არის ხოლმე რაღაცა გამონაკლისის შემთხვევები, ხო? აი მაგალითად მთელ რიცხვს რომ გამოვაკლოთ წილადი, ხო? და ასე შემდეგ. ამ თემაზე სხვა ვიდეოში ვისაუბრებ. შემდეგ ვიდეოში ჯერ ვისაუბრებ წილადების გამრავლება და გაყოფაზე.